მთელი ღამე გავათენე წუხელის, ვინც ეს ქალაქის ჩაბარება მოიგონა მართვის მოწმობაზე. უნდა გაიხსნას ქალაქის ჯავშნები და ველოდები, მოსასწრებია. რა ღამე გაათენე გოგო? აქ იჯექი მთელი ღამე მართლა, გათბობაც გამორთული იყო. დედა რას ზუგავს თვალები? ხო და თან შემამცივნა, ბოლო ერთ საათში სამჯერ ვიყავი უკვე ტუალეტში. აუ რამე წამალი დამალევინე რა. ეგ თიკო იქნება, გეხვეწები გაუღეკარები თორე მე რო ავდგე ისევ ტუალეტში მომინდება. ინგა დეიდა გამარჯობა. ანასტასია ძალიან მაგარი ამბავი მოგიტანე. ხო არ დაგიჯავშნია ჯერ ქალაქი. ხო და ამ საიტზე დარეგისტრირდი, მიდი. მაჩვენე? გაიხსნა წერტილი ჯი. ვა, რა საკაიფოა. 4 ლარი ღირს თან ერთი თვე. ხო და ეგრევე გაგაგებინებს ქალაქის ჯავშნები გაიხსნება თუ არა და მოასწრებ. დედა ნეტა აქამდე გეთქვა შვილო ეგ საიტი ღამე გაუთენებია წუხელის. აჰა ეს წამალი დალი ანასტასია ესეც მიაყოლე. აუ რა ბანძი ხარ გოგო, ღამე ისეთაც არ იხსნება ეგ ჯავშნები და რამ გაგათენებინა. აუ რავი სულ გამოვშტერდი. ეგაა რეგისტრაციაც გავლილია. ეხლა შემიძლია რომ მშვიდად დაველოდო. თიკო ყავას ხო დალევ? აუ კი. მიდი დაადგი, მე ტუალეტში შევალ უცბად. დედა როგორ გაათენა, როგორ ბრაზდები რა. ხო, თან გაციებულა, მაგრამ კაია გაციების წამალი რომ მიეცი თუ უშველის მალე ეგ. რა გაციების ძილის წამალი მივეცი კაცო, იქნება დაიძინოს. ვაიმე ქალაქის ჯავშნები გაიხსნაო. ანასტასია! გესმის? ანასტასია გაიხსნა გოგო ჯავშნები, გამოდი.